პირდაპირ ეთერში ვბრუნდებით და კიდევ ერთი ეგზიტ პოლი, რომელიც ამჯერად კომპანიებმა ოქსფორდმა და პენინშონმა ჩაატარეს, მას ასე თბილისის მაჟორიტალურ არჩევნებში პროპორციული მსგავსად აქაც ქართული ოცნება ლიდერობს. კერძოდ, მთაწმინდის ოლქში ქართული ოცნების კანდიდატი ზაზა პაპუაშვილი 76%, ნაციონალური მოძრაობის კანდიდატი არჩილ გეგენავა 23%, ვაკეში შალვა შავგულიძე ქართული ოცნება 81%, გიორგი კარბელაშვილი ნაციონალური მოძრაობა 15%, საბურთალო დავით უსუფაშვილი ქართული ოცნება 73%, ანდრია ურუშაძე ნაციონალური მოძრაობა 18%, კრწანისი შოთა ხაბარელი ქართული ოცნება 68%, დავით საყვარელიძე ნაციონალური მოძრაობა 27%, ისანი ალექსანდრე ქანთარია ქართული ოცნება 65%, გიორგი ვაშაძე ნაციონალური მოძრაობა 31%, სამგორი ზურაბ აბაშიძე ქართული ოცნება 78%, მიხეილ მაჭავარიანი ნაციონალური მოძრაობა 18%, ჩუღურეთი ვიქტორ დოლიძე ქართული ოცნება 80%, ანდრო ალავიძე ნაციონალური მოძრაობა 17%, დიდუბე ვახტანგ ხმალაძე ქართული ოცნება 84%, გიორგი ჩაჩანიძე 14%, ნაძალადევი თეა წულუკიანი ქართული ოცნება 83%, მერაბ სამადაშვილი ნაციონალური მოძრაობა 15% და გლდანი იოსებ ჯაჭვლიანი ქართული ოცნება 77%, ნიკოლოზ ხაჩირიშვილი ნაციონალური მოძრაობა 19%.